მოგესალმებით მეგობრებო. ევოლუციის თანახმად ადამიანი შიმპანზეებისგან ცალკეულ გონიერ სახეობად იქცა. თუმცა ვისთვის როგორ? შედეგი იყო თანამედროვე მოწინავეს ადამიანის გაჩენა. ყველამ კარგად ვიცით ადრეულ პერიოდში როგორ რთულ პირობებში უწევდა ცხოვრება. დღეს ჩვენს გარშემო წინსვლის დონე ძალიან მაღალია. მიუხედავად ტექნოლოგიის წინსვლის და გონებრივი განვითარებისა, არსებობს ადამიანთა გარკვეული ჯგუფები, ან ტომები, რომლებიც არ განიცდიდნენ ამ წინსვლას და გონებრივ განვითარებას. დღესაც არსებობს მრავალი ტომი, რომლებიც ველურ ბუნებაში ჰარმონიულად ცხოვრობენ. დღეს მოგიყვებით უძველეს და იდუმალ ტომებზე. მას ასე, დავიწყოთ. ნომერი 10. ბაჯაო. ბაჯაო ან სამაბაჯაო გახლავთ სულუს არქიპელაგში მცხოვრები აბორიგენები. ტომებს ზოგჯერ უწოდებენ ზღვის ბოშებს, რადგან მათ აქვთ ნახევრად მომთაბარე ცხოვრების წესი ზღვაში. ისინი ზღვაში თევზაობენ და დრო და დრო ვაჭრობენ კიდეც. მათ იმდენად მოსწონთ ზღვა, რომ სახლები სანაპიროებზე გააშენეს. ზოგიერთი მათგანი ხვება, რომ ერთ დროს სახმელეთო ხალხი იყვნენ. მრავალი ცვლილების შემდეგ დღეს სამაბაჯაოს ხალხი მშვიდობის მოყვარე და მხიარულია. მიუხედავად ამისა, არიან ისეთი მეთევზეები, რომლებიც ხშირად ასოცირდებიან უკანონო და დესტრუქციულ პრაქტიკასთან. მაგალითად ყოფილა თევზების უკანონო მეთოდით დაჭერა. ასევე გაჩნდა ბრალდება მანგროვის ხეების მოჭრის საუბაზე. როგორც ცნობილია, მოსახლეობის უმეტესობა მიჰყვება ისლამურ რელიგიას. სამაბაჯაოს ხალხისთვის სამაგალითო უნარჩვევა და ამავდროულად ღირს შესანიშნაობად თავისუფალი ყვინთვა ითვლება. ნომერი 9. კორუმბო. კორუმბო ასევე ცნობილია როგორც ცლალა და ეწოდება იმ ადამიანებს, რომლებიც ბრაზილიის მკვიდრი მოსახლეობაა და ვალე დო ჯავარის დასავლეთ ამაზონის დაბლობში ცხოვრობენ. მოსახლეობის თქმით მათ ტომს ცლალა ეწოდება, თუმცა ზოგიერთი კორუმბოს უწოდებს. მათი ნადირობის და ბრძოლის იარაღი არის ძირითადად კომბალი. ასევე იყენებენ შხამიან ისრებს და ძალიან იშვიათ შემთხვევაში კი შუბს. კორუმბოს ტომს არ აქვს ცნობილი სულიერი ან რელიგიური პრაქტიკა, თუმცა ზოგჯერ უცნობი მიზეზის გამო ინფანტიციდს ჩადიან. ორივე ქალი და მამაკაცი იხატავს თავს როუქოუს მცენარის საშუალებით. მათ დიეტაში შედის თევზი, ობობა, მაიმუნი, გარეული ღორი, სხვადასხვა ფრინველი და ასე შემდეგ. ტომში არსებული ადამიანების რაოდენობა უცნობია, თუმცა სავარაუდოდ ფიქრობენ, რომ რამდენიმე ასეული ადამიანია. კორუმბოს ხალხი პანონურ ენაზე საუბრობს. ნომერი 8. მასჩოპირო. მასჩოპირო არის სენტინელების მსგავსი ტომი, რომელსაც არ აქვს რაიმე სახის კონტაქტი გარე სამყაროსთან. ისინი ამაზონის წვიმიან ტყეების დაშორებული რეგიონების მკვიდრნი არიან. იმის გათვალისწინებით, რომ ამაზონი ფართო და ვერაგია, გასაგებია თუ რატომ ვერ მოახერხა გარე ცივილიზაციასთან კავშირი. ისინი დამცველ ხასიათს ატარებენ და ძირითადად მონადირეები არიან. მოსახლეობა მცირე რაოდენობითაა და დაახლოებით 250-მდე ან მეტ ადამიანს მოიცავს. მათ არ აქვთ არანაირი რელიგია. მიზეზი იმისა, თუ რატომ არის ცოტა ადამიანი, არის ის, რომ ტომებს არ აქვთ იმუნიტეტი ზოგად დაავადებების მიმართ. ნომერი 7. მოუკენი. როგორც წესი, ტომები იკავებენ მიწებს და დრო და დრო იცვლიან ადგილმდებარეობას. მოუკენის ხალხი ნაწილობრივ ცხოვრობს ნავებზე. ეს კი ნაწილობრივ მათი ცხოვრების წესია. ისინი მიეკუთვნებიან მერგურის არქიპელაგს და სავარაუდო მოსახლეობა დაახლოებით 3000-მდეა. როგორც ტომი, აქვთ საკუთარი კულტურა. ისინი ლოცულობენ წინაპრებზე, თუმცა არც ერთ რელიგიას არ მისდევენ. ტომებმა წინააღმდეგობა გაუწიეს ბირმულ და ტაილანდელ ოფიციალურ პირების მცდელობებს, რომელთაც სურდათ ტრადიციის და კულტურის გაერთიანება. ერთ დროს მიწის დაპყრობისა და სხვა კომერციული საქმიანობების გამო მათი არსებობა საფრთხის ქვეშ იმყოფებოდა. თუმცა დღეს ტომები უპრობლემოდ ცხოვრობენ, ლოცულობენ და გენეტიკური უპირატესობაც კი მიიღეს. როგორც ამბობენ, მოუკენის ბავშვები წყალქვეშ ძალიან კარგად ხედავენ. ნომერი 6. კოროვაი. კოროვაის ხალხი სავარაუდოდ 3000-მდეა და ინდონეზიის პროვინციაში პაპუაში ცხოვრობენ.
ისინი ცნობილნი არიან იმით, რომ მათი ცხოვრების წესში ჯერ კიდევაა შემორჩენილი კანიბალიზმი და ცხოვრობენ ხეზე აშენებულ ხის ქოხებში, რომლებიც შეიძლება 6-დან 25 მეტრამდე სიმაღლეზე იყოს აღმართული. თუმცა არსებობს გამონაკლისი შემთხვევები, როდესაც სახლის სიმაღლე აღწევს 50 მეტრს. ეს იმ შემთხვევაში ხდება, თუ ოჯახს აქვს კონფლიქტი, ან სადავო საკითხი მეზობელთან, ან თუ ტერიტორია მეტად საშიშია. კოროვაელები არიან კარგი მონადირეები, შემგროვებლები და გააჩნიათ თევზაობის საოცარი უნარი. მათი ყველაზე პოპულარული იარაღი შვერდისარია. ისინი ხშირად მიირთმევენ საგოს, რომლის მარცვლები განთავსებულია საგოს ხის პალმისებური ფოთლების შუაში. საგო ფართოდაა გავრცელებული მთელს ახალ გვინეაში. მათ მოსანადირებელ ცხოველთა რიგებში შედის გარეული ღორი, გველი, კაზუარი და სხვა ცხოველები. ზოგიერთმა კოროვაელმა 1990-იანი წლების შემდეგ, მას შემდეგ რაც მათი კულტურა და ნაწილობრივ ენაც შეისწავლეს, კავშირი დაამყარეს ტურისტულ კომპანიებთან, რომლებიც ყიდიდნენ ტურებს კოროვაის რეგიონებში. ისინი ტურისტებს ათვალიერებინებდნენ სოფელს, აგემოვნებინებდნენ იქაურ საჭმელს, როგორიცაა მაგალითად საგო. თარჯიმანის საშუალებით აცნობენ საკუთარ ენას და ასრულებენ ტრადიციულ სანახაობებს. ამ ყველაფრისგან მათ სარგებლის სახით რჩებათ საჭირო საქონელი ან ფული. ისინი ამ ფულს ახმარენ ხიდების აშენებას, ვინაიდან იაზრებენ მათ მცირე რიცხოვნობას და ამით გამოწვეულ ინცესტის პრობლემას. ხიდების მეშვეობით ისინი შეძლებენ სხვა სოფლებთან თუ ტომებთან ურთიერთობას. ნომერი 5. სენტინელები. ამ ტომის შესახებ ძალიან ცოტაა ცნობილი, რადგან ისინი ჯერ არ დაკავშირებულან გარე სამყაროს. ისინი ყოველთვის უარს ამბობენ რაიმე სახის კომუნიკაციაზე. მიმართავენ სასტიკ ზომებს თუ ვინმე შეეცდება მათთან კონტაქტს. არ აქვს მნიშვნელობა როგორი ადამიანი ხარ, კარგი მეგობარი თუ არა. ისინი ყოველთვის მტრულად პასუხობენ, ვინც მათ ტერიტორიაზე ფეხს დადგავს. მოსახლეობა დაახლოებით 500 შეადგენს. სიმაღლით 5.3-დან 5.5 ინჩამდე იზრდებიან. საკვებს ნადირობით მოიპოვებენ. ტომები ცხოვრობენ ბენგალის ყურეში მდებარე ანდამანის კუნძულებზე. ორივე, ქალები და კაცები ატარებენ ორნამენტებს. ანთროპოლოგი მეთჰუმალა ჩეთოპედიაი ამბობს, რომ ის პირველი ქალია, რომელმაც ამ ტომებთან კონტაქტი დაამყარა, რომელიც ამავდროულად ძალიან მეგობრული იყო. ეს არის ერთადერთი მეგობრული ჩანაწერი სენტინელებისა და გარე სამყაროს შორის. ნომერი 4. უარეგის ხალხი. უარეგის ხალხი ძირითადად შეგვხვდება ნიგერიაში. ისინი მიჰყვებიან მეცხოველეობას და მრავალ პიროტყვს ზრდიან. ყველა ტომი გამოირჩევა მისი უნიკალურობით. ზოგს აქვს განსხვავებული ჩაცმულობა, თუმცა ძირითადად ლურჯი ფერის სამოსი აცვიათ, რაც საბოლოოდ კანის პიგმენტაციას ახდენს. ჩრდილოეთ აფრიკაში მათ დიდი მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს ისლამის რელიგიის გავრცელებაში. მიუხედავად იმისა, რომ მათ ფართო რეგიონები აქვთ, ძირითადად საჰარის დიდ ტერიტორიებზე ცხოვრობენ. გარდა იმისა, რომ ისინი მომთაბარე ცხოვრების წესს მიჰყვებიან, კაცრად იცავენ იერარქიას და კლასობრივ დაყოფას. ისინი სერიოზულად უყურებენ კლასობრივ დაყოფას, რაც გავლენას ახდენს მათ გადაწყვეტილებებზე. მაგალითად ისეთ შემთხვევაში, როგორიცაა ქორწინება. ამიტომაც ტომში ოჯახს ქალები ხელმძღვანელობენ. უარეგელები მრავალი საუკუნის განმავლობაში წარმართავდნენ თავიანთ ცხოვრებას. დღესაც კი მათი კულტურა და ტრადიციები საიდუმლოებებითაა მოცული. ნომერი 3. ჩუქჩები. ამ ადამიანებს ჩუქჩები უწოდეს, რადგან ძირითადად ჩუკოტკის ნახევარკუნძულებზე ცხოვრობენ. მსოფლიოში დაახლოებით 16,000-მდე ადამიანია. ჩუქჩის ტომები შეიძლება იყოფოდეს ორად: საზღვაოდ და რეინდირად. მათი პირველი საარსებო წყარო ზღვას ეყრდნობა. უკანასკნელი კი გლეხზეა დამოკიდებული. ტომებში წესრიგის დასამყარებლად საბჭოთა კავშირმა 1922 წელს ჩამოაყალიბა საწარმოები, რომლებიც ჩუქჩებს დახმარებას გაუწევდა. მიუხედავად ამ მცდელობისა, ზოგიერთი კვლავ განაგრძობს მომთაბარე ცხოვრების წესს და ნადირობას, როგორც საარსებო საშუალება. ნომერი 2. ისკაია. ისკაია ნაკლებად არის ცნობილი, როგორც ვაისაიან ისკაია. არის ტომი, რომელსაც უკიდურესად მცირე პოპულაცია აქვს. მათ შევხვდებით ფილიპინების კუნძულებზე. ისკაიას ხალხის შესახებ საზოგადოება მიიპყრო ყურადღება. ისკაია პოპულარული გახდა მთავარი მედიის საშუალებით. თუმცა ამის გამო მათი ტრადიციების მნიშვნელოვანი ვარდნა მოხდა. აქედან გამომდინარე, მათ კატეგორიულად მიიჩნიეს წესები და ძირძველი საზოგადოებრივი კონტაქტი. ამჟამად ცდილობენ აღადგინონ და შეინარჩუნონ ის კულტურა და ტრადიციები, რაც შემორჩათ.
არსებობს ვარაუდი, რომ ისკაიას ხალხი შუა აღმოსავლეთიდან არიან, მაგრამ ამის დამადასტურებელი რაიმე საბუთი არ არსებობს. კიდევ უფრო იდუმალი მათი სასაუბრო ენა. ისტორიკოსები და მკვლევარები ვერ პაულობენ ფესვებს, თუ საიდან მოდის ისკაიას ხალხის სასაუბრო ენა. ნომერი 1. მაასაი. მაასაის ტომები ძირითადად გვხვდება კენიასა და ტანზანიაში. მიუხედავად მთავრობის მცდელობისა, რომ ჩაერიოს და აცნობს მაასაის ტომებს ტრადიციებზე და სხვა ცხოვრებისეულ წესებზე, ისინი უარს ამბობენ და კვლავ აგრძელებენ თავიანთ ძველ ადათ-წესებს. უნდა აღინიშნოს, რომ მაასაის ზოგიერთ მოსახლემ იცის ინგლისური და სუაჰილური ენა. არსებობს ფოლკლორი, რომელიც მაასაის შესახებ გვიამბობს. ყველა ახალგაზრდა ბიჭმა უნდა მოკლას ლომი, სანამ წინადაცვეთას ჩაუტარებენ, რომ ზრდასრული გახდეს. ისინი ტრადიციულად ეყრდნობიან თავიანთ ხორცსა და სისხლს, რაც საჭიროებს დიეტის დასაკმაყოფილებლად. ტომში ზოგიერთი დაკავებულია მეცხოველეობითაც კი. სხვა ტომების მსგავსად, მათ აქვთ საკუთარი განვითარების, კვალიფიკაციის და მოდერნიზაციის წესი. თუმცა მაინც საიდუმლოდ რჩება მაასაის ხალხის გონიერება ასტრონომიაზე. ტომის ამ თვისებას ძველ ეგვიპტელ ადამიანებისას ატარებენ. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.